უნივერსალურ სამედიცინო ცენტრს ახალი სამედიცინო აღჭურვილობა გადაეცა. ჯანდაცვის სამინისტროსა და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს შორის დადებული მემორანდუმის საფუძველზე ჩეხეთის მხარემ უნივერსალურ სამედიცინო ცენტრს უსასყიდლოდ გადასცა სხივური აპარატისთვის განკუთვნილი რადიოაქტიური წყარო სპეციალური აღჭურვილობისთვის, რომელიც ონკოცენტრის ბაზაზე მუშაობს. რადიონუკლიდური წყაროს ღირებულება 123 400 ევროს შეადგენს. თავის დროზე ეს ამაჩქარებელი სწორედ ჩეხეთის მთავრობის დახმარებით იქნა შეძენილი და ეხლა, როდესაც მისი მოკვლის განახლება გახდა საჭირო, ასევე ჩეხეთის მთავრობა დაგვეხმარა, რისთვისაც უღრმეს მადლობას ვუხდით მათ. ეს არ არის ერთადერთი პროექტი, რომელსაც ჩეხეთის მთავრობა ახორციელებს საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში. მოხარული ვარ, რომ შევხვდი საქართველოს ჯანდაცვის მინისტრ ბატონ სერგეენკოს და გავმართეთ ამ აპარატურის პრეზენტაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც ონკოლოგიურ დაავადებებთან ბრძოლაში დაეხმარება საქართველოს.